დაიწვას მაგის დაბადება კიდე P Diddy-ს ამბავშიც არისო, რაღაც ხელიურევიაო, რომ ვისაც უნდოდაო. აი ეს 50 Cent-მა რა გაუძრო დოკუმენტური ფილმი რო გამოუშვა 4 სერიანი, დედა ეს იზღებოდა სულ ის მაგარი კაცი იყო, მე ვაფშე არ მეხსენება 50 ბიჭო. ეხა ამბობ რო გადავხედე მაგარი ლურჯა. რა გაუკეთა ერთი ტიპს? სადაც ზის ერთი ცენტრალური არხი რომელიც გადის, რომელსაც უყურებს 50, დადის კონკრეტულად იმ არხზე ტიპი, 50 ცენტი, აი ესე გაღრეჭილი და ტიპ აჯვავს, რომ ამაზე ფილმი გადავიღე, ესეთი იყოს და იცის რომ უყურებს ტიპი და იქიდან ვერაფერს ვერ უშვება. 50 თაიგული 50 თაიგული გამოუგზავნა P Diddy იქიდან, რომ ვითომ კაროჩეო მაგრამ. ბიჭო, იცი როგორ 50 ცენტი? შაგ ნაითის ყველას ხო დედა შაგ მოდი, შაგ მოდი გარბოდნენ და ეს მოდი ხო არ და და ელოდებოდა ჩემ ბიჭო და ეს გენგსტერია ბიჭო. კი. შიგნაკრავია ბიჭო, მაგას როჟა აი ეგეთია რა. არ მეგონა მე ოღონდ ხო იცი შენს მამას რაღაცნაირი ლამაზია თუ რაღაცა და მე 50 ცენტია რა. 50 კაპიკიანი მეთქი აი ვინ არის. და არა და როჟა თურმე მაგარი ბიჭია. როგორი ის იყო მაშინ რა რაღაცნაირი თემა რომ Eminem-მა წამოიყვანა, ანუ ზანგი ტიპი, რომელიც იქ პირიქით ხდებოდა ხოლმე რა. Eminem დაჟე სიმონ ხო, მაგ in the club. აი Eminem-ის წამოსაყვანი იყო in the club რომ ხო, მაგრამ მან ხო ეგ თემა იყო რომ ისე გამისტორდა. Eminem-ის დამსახურებაო. Eminem-ის დამსახურება ბევრი რამეა ბრატ. ეგ არის არანორმალური, მოდი შევთანხმდეთ. კი, ეგ რა თქმა უნდა. ეგ არის სრული გიჟი. არანორმალური კი ბატონო. ტიპი დააყენე ბრატ, ბიტი ჩაურთე და თუ არ ეტყვი გაჩუმ არ გაჩუმ. ბოზი, ჰოპ, გაჩუმ დაჭერდა. და იწყე დაიწყებს ბოზიშვილი ვერ არის მაგ. კი.